გამომიცხადეს. ანუ ის რომ ასეთი ტიპის განცხადებები კეთდება და არასამთავრობო ორგანიზაციებსაც ბევრი ვერაფერი გაქვთ იმის დასამტკიცებლად, რომ თქვენს მიერ გაჟღერებული ინფორმაცია რეალობა. აი ეს პროცესი ვის დააზიანებს ყველაზე მეტად? კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მოესალმებით ტელემაყურებელს. მოდი დავიწყოთ ახლა მატო შაქარაშვილის რაღაც შეფასებაზე სერიოზული საუბარი რაღაც. გასაგებია, თია წულუკიანზე გადავიდეთ მაშინ. ავთვლი რომ რაღაც მისი აზრები საერთოდ რომელსაც უნდა ვეხმაურებოდეთ, მაგრამ რაც შეეხება თავად თქვენ შეკითხვას, იმას უპასუხებ. მოდი საერთოდ შევხედოთ ესე, რომ არასამთავრობო ორგანიზაციები რაღაცათო საზოგადოების ნაწილს წარმოუდგენია, რომ ესენი არიან სახელმწიფო ინსტიტუტები თითქოს და მათ რაღაც ძალიან ბევრი ბერკეტი აქვთ იმისთვის, რომ გამოძიება ატარონ და დაადგინონ, მტკიცებულები მოიპოვნენ და ფაქტობრივად სასამართლომდე მიიტანონ საქმე, მის დადასტურებული საქმე, რომ აი ბატონო აგერ კონკრეტულ ესე ვთქვათ დანაშაულს ქონდა ადგილი. ეს ესე არ არის. ჩვენ ვართ ჩვეულებრივი სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციები და იმ სამა ორგანიზაციამ, რომელმაც მიიღო ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია არჩევნების ხასუსვამ შესაძლო გაყობების ცდილობასთან დაკავშირებით, რაც შესაძლებელია განხორციელებული იყო ყალბი პირადობის მოწვევების დამზადების სახით, მათ გააკეთეს ის, რაც ყველა მოქალაქის უალია ამ ქვეყანაში, მათ ამის შესახებ განაცხადეს საჯაროდ და მოუწოდეს სამართალდამცავ ორგანოებს დაეწყოთ გამოძიება და შეესწავლოთ აღნიშნული საკითხი. ეს არის ის, რაც ჩვენი ფუნქცია, ისა ჩვენი მოქალაქეობრივი ვალდებულებაა და ეს არათუ გასაკითხი, არამედ შესაძლებელი ქმედება უნდა იყოს განსაკუთრებით ქვეყნის მართლმსაჯულების მინისტრისაგან. ეხლა დანარჩენი მე აბსოლუტურად ვეთანხმები გიორგი ონიანის საუბრის ესე ვთქვათ ძირითად პოსტულატებს, რომ გამოძიება იმიტომ არსებობს ქვეყანაში, რომ სწორედ მათ უნდა ჩაატარონ საგამოძიებო მოქმედებები, მათ უნდა შეისწავლონ იყო თუ არა მსგავსი თათბირი ნამდვილად ჩატარებული, ვინ ესწრებოდნენ ამ თათბირს თუ კი ჩატარდა და რა საკითხები განეხილეს ამ თათბირზე. მართლა მოხდა თუ არა, რომ ეს ორი ადამიანი, ვინც განცხადებაშია აღნიშნული კონკრეტული ტერიტორიული სამსახურებიდან მივლინებაში გაუშვეს სხვაგან, რა იყო მათი მივლინების მიზეზი, ვინ დანიშნეს იქ, რა პროცესები მიდიოდა შიგნით ამ სამსახურებში. ეს არის ის კითხვები, რომელსაც ჩვენ უბრალოდ ვერ უპასუხებთ. იმ უბრალო მიზეზის გამო, რომ ჩვენ ამის სათანადო ინსტრუმენტები არ გაგვაჩნია და არც უნდა გაგვაჩნდეს, იმიტომ რომ ეს არის სახელმწიფო საგამოძიებო ორგანოების კომპეტენცია. ხო, მაგრამ მაინც ამ განცხადებით ფინანსური ხელისუფლება ნაცვლად იმისა, რომ უკაცრავად, რასაც ახლა ხელისუფლება ცდილობს, ნაცვლად იმისა, რომ პასუხისმგებლობა აიღოს გამჭირვალე, სანდო და ეფექტიანი გამოძიების ჩატარებაზე, ნაცვლად ამისა შეატრიალა მთლიანად მოცემულობა, გადავიდა ბრალდების ესე ვთქვათ ფორმაში და ეს ცნობილი გამოთქმა რო არის, ხო, საუკეთესო თავდაცვა თავდასხმაო და გააგრძელა ის იერიში, რომელიც ამდენი ხნის განმავლობაში ვერბალურ დონეზე ქონდა არასამთავრობო ორგანიზაციების მიმართ და გუშინ წინ გავრცელებული განცხადებით პროკურატურამ უკვე სხვა ტიპის მესიჯიც გამოუშვა ჩვენს მიმართ, თუკი მანამდე არ მოწონდი და გვაკრიტიკებდნენ, ეხლა რომ შესაძლებელია თურმე სასამართლოში დაიბარონ დაკითხვაზე ორგანიზაციის ხელმძღვანელები და თუ ისინი არ დაასახელებენ კონფიდენციალურ წყაროს, ეს ერთგვარად აღქმული იყოს როგორც მუქარა სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობის. ძალიან კარგია გიორგის განცხადება, რომ ის და არც ხვები, როგორც მე ვიცი, არაპირებენ ამ წყაროების დასახელებას, სადგანაც ეს არასისხლის სამართლის საპროცესო კოდექსი როგორც რაღაცებს ხალს ატყუებენ. მოდი ამასაც ავხსნით, რომ კარგად გაერკვეთ თქვენ სამაყურებელიც, რომ პირველი კონსტიტუცია იცავს ადამიანის უფლებას მიიღოს და გაავრცელოს ინფორმაცია. და მათ შორის ათქვას ის რისი თქმაც არ უნდა. და თუ კი ვინმე მთხოვს, რომ ინფორმაცია უნდა გავცე, ანუ ვიღაცის შესახებ ინფორმაცია უნდა მივაწოდო სახელმწიფო ორგანოებს, ეს უნდა იყოს განპირობებული აუცილებელი საზოგადოებრივი საჭიროებით. ანუ ეს აუცილებელი უნდა იყოს დემოკრატიულ საზოგადოებაში. დემოკრატიული სამყარო შეთანხმებულია იმის შესახებ, რომ უფლება დამცველებს, ადვოკატებს, ჟურნალისტებს უნდა ქონდეთ აბსოლუტური უფლება არ დაასახელონ კონფიდენციალურ ინფორმაციის წყარო. იმიტომ რომ სხვაგვარად დემოკრატიული საზოგადოება ვერ მუშაობს. პროკურატურა აპელირებს სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსის იმ უხზე, სადაც საუბარია, რომ მოწმედ ვინ არ შეიძლება იყოს იმ ფაქტის გამო, რომელიც მას გაანდეს როგორც ჟურნალისტს, როგორც ადვოკატს, და იქ აღწერია უფლებადამცველი. მაგრამ ეს აბსოლუტურად განსხვავებულია თვისობრივად იმისგან, რასაც ჩვენ ვამბობთ. ჩვენ ვიყავით გამოკითხვაზე მისულები, ან მე ვახდი ქალბატონ ეკას გიგავურს როგორც მისი ადვოკატი, მის საქმეში. ხო, აი მინდოდა მეკითხა თქვენ რა სტატუსით. ყველაფერი. დიახ. ადვოკატი გახდით. როგორც ადვოკატი, დეტალურად მიაწოდა ყველა ის ინფორმაცია, რაც მას გააჩნდა
გარდა იმ ტიპის ინფორმაციისა, რომელიც გამოიწვევდა მოწმის ინფორმაციის წყაროს კონფიდენციალობის გამჟღავნებას. ეს უფლება, რომ ჩვენ არ გავამჟღავნოთ კონფიდენციალური წყარო, არის გარანტირებული როგორც კონსტიტუციით, ასევე სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლების შესახებ კანონის 11 მუხლით, სადაც არაურაზრუნად წერია, არავის არ აქვს უფლება პროფესიული საიდუმლოების გამჟღავნება მოთხოვს იმ პირებს, ვინ ჩამოთვალეთ, ანუ უფლებადამცველსაც, მათ შორის იგულისხმება პირველ რიგში სწორედ კონფიდენციალური ინფორმაციის წყარო. დიდი მადლობა, გიორგი მშვენიერაძეს უსმენდით. TV1-ის ახალ ამბებში უფრო მეც მოგიყვებით ამ თემაზე. ეს იყო დღის ამბები. 4-ზე საღამოს გელოდებათ გადაცემა პირველები. ჩვენ კი ერთმანეთს 2-ზე და 4-ზე ორ შაბათს შევხვდებით.